თბილისის გარშემო რა ხდება, რამდენად საინტერესოა დეველოპერული პროექტების განხორციელება. ნიკა ქევხიშვილი იქნება ჩვენი შემდგომი სტუმარი, პროექტი შინმუდის ერთ-ერთი თანადამფუძნებელი. Nicat Remșidobis, medlopat, cu ani droi, twist, ai mis strom din mesat, ani celi honestie, bișem, te cam în hetro, ce intens sa obrotați, visa obrot pe uri, mazarogor, uitar de bat, bili se sudrau, ca un obis bazar, am de net gazardili, am od hauna, tumza argus a obriat, bili se șemo garen și rahte, bat, dacă erzo individual, ursa hleb, ze, rogor mim din are obsa acti Europa, ovi disponze, mai șiro de sat, cam uci da sat, giro, eba, real durat, tamunki de beli, sivce, bizar, uci sahle, bisa de cei, leberoi, schauroki, de vaci, mușauki, de vaci, dar uci, oală pericon de serci, წესში გონიერო მას შემდეგ განსაკუთრებით აქტიურობა აქტუალობა შეიძინა კერძო სახლებთან და თბილისის გარეთ გასვლამ და მინდა რომ ამიტომ კითხოთ თქვენს პროექტზე რომელიც უბრალოდ მისი დაწყების თარიღი ემთხვევა ამ პერიოდს მოგუყევით შინუძე მადლობა თათია თქვენ ორივეს და ყველა ორგანიზატორს დღევანდელი ასეთი წარმატებული ღონისძიების ორგანიზებისთვის ფიქრობ რომ ნამდვილად საჭირო არის ბაზრისთვის ბევრი ასეთი ღონისძიების ორგანიზება და დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. Რა შეეხება ჩვენს პროექტს, რატო ავირჩიეთ ქალაქ გარეთ პროექტის გაკეთება? Რეალურად ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში ჩვენ ვაკვირდებით ბაზარს და ჩვენი დაკვირვებით ძირითადად კონკურენცია და დეველოპმენტი ხდება თბილისში და ბათუმში. Თუმცა მოხმარებელში არსებობს იმისი საჭიროება, რომ გასცდეს ამ ურბანულ გარემოს, შედარებით უფრო ჯანსაღ გარემოში იცხოვროს, გაატაროს თავისთვის სასიამოვნო დრო, გაატაროს შვებულება და სწორედ ამ საჭიროებებს პასუხობს ჩვენი პროექტი, ამჟამინდელი მიმდინარე პროექტი. Ფიქრობთ, რომ ბაზრისთვის სწორედ იმ მომენტში შევედით, როცა აი ეს ტენდენცია უკვე ფეხს იკიდებდა, კოვიდიდან გამომდინარე დაემთხვა იმას, რომ ხალხმა დაიწყო ესე ვთქვათ გარეთ სოფლებში დაბრუნება და ესე ვთქვათ ზრუნვა თავისი ჯანსაღეზე და გარემოზე უფრო მეტად აქცენტი გააკეთა და ჩვენი პროდუქტი, რასაც თავაზობთ ბაზარს, არის ესე ვთქვათ მოწესრიგებული ინფრასტრუქტურა ჯანსაღ გარემოში, რომელიც ბაზარს ასე სჭირდება და აკლია. ჩვენი პროექტი მდებარეობს საგურამოს მიმდებარედ, 10 კილომეტრი არის დაშორებული, სოფელი ახატანი არის და ტყეში ჩაფლული არის მთლიანი ტერიტორია, 35 ჰექტარი არის ჯამში. ჩვენ დღეს ერთ-ერთ პანელზე საუბრობდით, საინვესტიციო პანელზე იყო ესეთი საუბარი, რომ ნელ-ნელა დრო დადგა იმისა, რომ რაღაც პატარა უბნურად განვითარება მოხდეს დეველოპერულ ბიზნესში. Ეხა პროექტის მასშტაბიდან გამომდინარე, რაც დაასახელეთ, ანუ ზომიდან 35 ჰექტარია მიწის ნაკვეთი, თქვენ ცალსახად ქმნით ესეთ უბნურ, უბრალოდ პატარა სოფელს, ხო? ამას როგორი გამოხმაურება მოყვა მომხმარებლის მხრიდან, რამდენად მნიშვნელოვანი იყო და ის დრო, რაც თქვენ ახსენეთ, წეღარო, მე მგონი, რომ სწორ დროს დავიწყეთ, მართლა რამდენად ჩაჯდა, რა რო აი ამას ელოდებოდა ხალხი და რაღაც დიდი მოთხოვნა იყო? Გაყიდვები რეალურად ივლისში დავიწყეთ, ივლისის ბოლოსკენ და გაცილებით იმაზე მაღალი ტემპი არის, ვიდრე ჩვენ ქონა დაგეგმილი გაყიდვების კუთხით. Ეს შესაბამისად იმას ნიშნავს, რომ ბაზარი იმ პროდუქტისთვის, რაც ჩვენ შევთავაზეთ და რასაც თავაზობთ, ძალიან მზად აღმოჩნდა. თავისხრივ ფასის და პროდუქტის შინაარსი ერთმანეთთან თანხვედრაში არის და აქედან გამომდინარე საკმაოდ წარმატებულად მიდის პროექტის ასე ვთქვათ გაყიდვები. რაც შეეხება სოფელს თუ უბანს, უფრო მეც სოფელს დავარქმევდი, იმიტომ რომ საკმაოდ მასშტაბურია საქართველოს პირობებიდან და საქართველოს უძრავი ქონების მასშტაბიდან გამომდინარე და ჩვენი კომპანია აქცენტს უფრო აი ესეთი ტიპის მასშტაბურ პროექტებზე აკეთებს. პროექტში არის სრული ინფრასტრუქტურა, გარდა იმისა, რომ არ დაგვიზოგია ესე ვთქვათ ჩვენი დანაკარგი ბჭყალებში მიწის ნაკვეთის კუთხით, გზებზე, ტროტუარებზე, გვაქვს ძალიან დიდი რეკრეაციული შიდა სივრცე, 31000 კვადრატია რეკრეაცია და ყველაზე მეტად რაც ჭირდება ასეთი ტიპის დასახლებას, ჩვენ ანალიზი გავაკეთეთ თბილისის გარშემო, ძირითადად სააგარაკე დასახლებები არის, მარტივად რომ ვთქვათ, 600 კვადრატულ მეტრში გამოკეტილი
ადამიანი, რომელსაც აქვს 7-7-ზე სტანდარტული სახლი საბჭოთა დროიდან მოყოლებული, ესე ყველა სტანდარტული სააგარაკე დასახლებები გადაეცემოდა და არანაირი სოციალიზაციის ელემენტი ასეთი ტიპის დასახლებებს არ აქვს. Შესაბამისად, ჩვენ ვთავაზობთ სწორედ ამ საჭიროების მოგვარებას. ეს იკვლიეთ თუ მომხმარებელი გამოკითხეთ ამ შემთხვევაში, თუ თქვენ შექმნით და მერე შესთავაზეთ და ტრენდული გახდა ასე ვთქვათ. ჩვენ გუნდს, ვინც ვართ აი ამ პროექტის უკან, მრავალი წლის გამოცდილება აქვს უძრავი ქონების ბაზარზე მოღვაწეობის. შესაბამისად, ჩვენი ემპირიული დაკვირვებით და აი ამ ბევრ სხვადასხვა ლოკაციაზე და ბევრ სხვადასხვა სააგარაკე დასახლებაზე ესე მუდმივი დაკვირვებით, ჩვენ დასკვნამდე მივედით და მოხმარებლებიც, რა თქმა უნდა, ჩვენს გარშემო და ბაზარზე მოხმარებლების აზრს, რა თქმა უნდა, ვაკვირდებით და ყველა კვლევას ვეცნობით. სწორედ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საჭიროება, რომ ესეთი ტიპის დასახლებაში ქონდეს ხალხს, მაცხოვრებლებს, სოციალიზაციის ელემენტი, ელემენტარულად, რომ ვთქვათ, მიწიდან, თავისი საზღვრიდან რომ გამოვა, უხაროდეს მეზობელთან ურთიერთობა, უხაროდეს იმ კომუნის ნაწილად ყოფნა, რასაც კომპანიას თავაზობს. ერთი ეს და მეორე არის, ჩვენ გვაქვს შიდა რეგულაციები და სტანდარტები, რომლის მიხედვითაც ვავითარებთ ამ კომპლექსს. ჩვენ თვითონ არ ვაშენებთ სახლებს, თუმცა აი ამ სტანდარტების და რეგულაციების მიხედვით ვთხოვთ ჩვენს კლიენტებს, მშენებლობებს და ეს ყველაფერი ქმნის დაცულ გარემოს, იმ გარემოს, რომ არავინ არ დაამახინჯებს, თქვათ, სახლის გვერდით არ ჩაგიდგამს ვიღაცა 4-5 სართულიან ნაგებობას. რა ღირს დღესდღეობით მიწის ნაკვეთი ასეთ ტიპის ტერიტორიებზე და კიდევ ხომ არ უყურებთ სხვა ლოკაციებს, არ ვიცი, სხვა მხარეს და ასეთ ტიპის უბნების გაკეთებას სამომავლოდ. დღესდღეობით ფასები არის $42-დან $67-ამდე გააჩნია. რომელიც ასევე მზარდია, ალბათ. რომელიც ასევე მზარდია. დაახლოებით გაყიდვების დაწყებიდან დღევანდელ დღემდე, ანუ ბოლო 4-5 თვის გამო ლობაში ფასი 20%-ით გაიზარდა ჩვენთან და გარდა იმისა, რომ ბაზარზე ზოგადად მსგავსი ტიპის მიწებზე თბილისის შემოგარენში ფასები სწრაფად იზრდება, ასეთ კომპლექსებში კიდე უფრო დიდი პოტენციალი არის, ვინაიდან მოწესრიგებულ მიწოდებას ვეძახი, ეს დეველოპერული პროექტები, რომელიც ასეთი ტიპის სტანდარტით გამოდის ბაზარზე, კიდე უფრო მეტი სხვაღირებულების მატარებელია. რა შეიძლება უახლოეს პერიოდში გაძვირდეს ფასები, ან რა შეიძლება იყოს არის? ჩვენ პირადი მოლოდინი არის, რომ მომავალ წელსაც გაგრძელდება ფასების ზრდა, ჩვენ მასშტაბით რაც იყო თუ უფრო ნაკლებით. მგონია რომ შედარებით ნაკლები მასშტაბით, იმიტომ რომ შარშან აი ჩვენი პროექტის მიმდებარე ტერიტორიებზე მიწის ფასები გაორმაგდა. თუ თავიდან ზრდა რაც 10-დან $15-ამდე, დღეს ფასები არის $30-$35. თუმცა მგონია რომ ასეთი ტემპით გაგრძელება ნაკლებად მოხდება, მაგრამ ბოლო 10 წლის ტენდენციას რო დავაკვირდეთ, მსგავსი ტიპის მიწებზე ფასები საკმაოდ სწრაფად იზრდება. კითხვის მეორე ნაწილს რაც შეეხება, ჩვენ აქტიურად უყურებთ სხვა ლოკაციებს თბილისის შემოგარენში, აქცენტი გვაქვს ძირითადად მსგავსი ტიპის პროექტებზე, ესე ვთქვათ, გვინდა რომ შევქმნათ მასშტაბური მოწესრიგებული მიწოდება ბაზარზე, ხედავთ თამაში პოტენციალს და აქტიურად ვაკვირდებით საინტერესო ადგილებს. რომელი შეიძლება იყოს, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ დღეს? საინტერესო მიმართულებით არის აღმოსავლეთის მხარე, კახეთის მხარე, ასევე დიდგორის ნაწილი არის საკმაოდ საინტერესო, მანგლისის მხარეს ტერიტორიები, ასევე ინფრასტრუქტურული პროექტები კეთდება მცხეთამთიანეთის მხარეს და ვფიქრობ, რომ აი ნატახტარი, მისაქციელი, მაკეთა ტერიტორიები საკმაოდ აქტიურად განვითარდება. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად.